Κατόν ερούσι κίτς Μαρίσουλή, ρωτήσατς πέλας γουάξουσι σαν πολιτικού πάρτιας Σεκμίδα, που δεν προηγούμε, τα μαέστρος ήταν τσέν, μαέστρος ήταν μισμα κομπάνια μγάπορμα κόντρακτη, μάρτους κόντρακτη, τα μισ δαμπούζνε βλέπταν έρθατ δανείσνουλ ήκνα ραγουρτσί χω κόντρακτη, κατ' όλες την εμπολή μένεγμεντη, σε σέβαμψατ με γενεράλου διεκτόρη, τελεκομπάνια μαέστροσι. Ჩვენ ერთობლივად მუშაობდით ასე ვთქვათ ტელეკომპანიისთვის ფინანსების მოზიდვაზე ბუნებრივია, ანუ იმ ფინანსებისთვის, რომელიც დაეხმარებოდა მაესტროს, რომ საწყის ეტაპზე მიეცა ბიძგი ტელეკომპანია მაესტრო, როგორც მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი ტელევიზია განვითარებული იყო. სანამ ის გადავიდოდა უკვე სრულად თვით დაფინანსებაზე და დაახლოებით ჩვენ ამას გეგმავდით 2011 წლის ბოლოსთვის, რომ მაესტრო გახდებოდა ბოლომდე დაფინანსებული. ბუნებრივია, ეს ამ სახსრებს იძიებდა მართველი კომპანია, ძირითადად ამით დაკავებული იყო ბატონი ეროსი კიცმარიშვილი, მაგრამ საქმის კურსში ვიყავი მეც, ანუ ვინ იყვნენ ესენი ნაწილი, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, და როგორ მოიზიდებოდა ეს სახსრები. მაშინ ყოველ შემთხვევაში ყველა ჩემი თანდასწრებით ჩატარებული შეხვედრის და არა მარტო ჩემი თანდასწრებით, ისიც ჩემთან არაერთხელ საუბარში ამას ხაზს უსვამდა, რომ ტელეკომპანია მაესტრო არ იყო არავის ინტერესების გამომხატველი, ის უნდა გაკეთებულიყო როგორც დამოუკიდებელი, მიუკერძოებელი ტელევიზია და შესაბამისად ის, ვისაც ელაპარაკებოდა სახსრების მოზიდვის შესახებ, იმ ადამიანებს, რომელთაც მართლაც კეთილი საქმე აქვს გაკეთებული, იმ ხელშეწყობისთვის, რა ხელშეწყობასაც ისინი უკეთებდნენ ტელეკომპანია მაესტროს, რომ ეს იყო სასიკეთო საქმე იმისთვის, რომ ერთი მაინც, უპროსწორად ერთ-ერთი ტელეკომპანია, რომელიც ძალიან ცოტა უკვე დარჩენილი თავისუფალი სიტყვის დამცველი, მიეცათ საშუალება და ასე ვთქვათ, დახმარებოდნენ მას იმისთვის, რომ განვითარებული იყო ამ გზაზე. და მისი ტექსტი იყო ასეთი, რომ ის მხოლოდ ამისთვის იღწოდა, ეს არ იყო არც მისი ინტერესების, არც ერთი ოპოზიციური პარტიის თუ ხელისუფლების, რა თქმა უნდა, ინტერესების გამომხატველი. ეს უნდა ყოფილიყო საზოგადოების ინტერესების გამომხატველი და შესაბამისად ის, ვისაც სთხოვდა ფინანსურ დახმარებას, ბუნებრივია, ამ მოტივით თხოვდა დახმარებას და ბუნებრივია ამას არანაირი ვალდებულება არ ახლდა ტელეკომპანია მაესტროსთვის. შესაბამისად ჩვენ ამ პრინციპით მუშაობდით მანამ, სანამ ბატონ ეროსი კიცმარიშვილმა გააკეთა პოლიტიკური პარტია მის პოლიტიკურ პარტნიორებთან ერთად. ამ პერიოდიდან აი ეს დამოკიდებულება, რომელზეც ზემოთ მოგახსენეთ, ჩემს თვალწინ იცვლებოდა. ანუ მისთვის უკვე ინტერესის აღარ გახდა უინტერესო ის, რომ მაესტრო მიუკერძოებელი და დამოუკიდებელი გზით უნდა განვითარებულიყო. მისთვის უკვე პოლიტიკური პარტიიდან და პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე, მისი ინტერესებში გაჩნდა უკვე, რომ ტელეკომპანია მაესტრო ყოფილიყო პოლიტიკური ინტერესების გამომხატველი და ასე ვთქვათ, არა მიუკერძოებელი. ანუ მას კონკრეტული პოლიტიკური ადამიანების და კონკრეტული პოლიტიკური პარტიის ინტერესები უნდა გამოეხატა. ამაზე ჩვენ არაერთხელ გვქონია საუბარი, რომ ჩვენ ამაზე არასოდეს გვისაუბრია და ჩვენ სხვა პრინციპით დავიწყეთ თანამშრომლობა. მე ასევე ვეუბნებოდი მას, რომ იმ კონტრაქტით, რომელიც მას აქვს მაესტროსთან დადებული, რომელიც რავალდებულებაც აქვს მას ბატონ მამუკაღლონთან აღებული, იქაც ნათლად წერია, რომ ეს ტელევიზია უნდა განვითარდეს ობიექტური გზით, ანუ ეს ტელევიზია უნდა იყოს მიუკერძოებელი და უნდა იყოს დაცული ამ ტელევიზიაში, სარედაქციო დამოუკიდებლობა არ უნდა ხდებოდეს არც პოლიტიკური ზეწოლა და არც ერთი პოლიტიკური პარტიის თუ პიროვნების ინტერესების გამოხატვა. მაგრამ როგორც ჩანს არა, მე დანამდვილებით ვიცი, რომ ნაწილი, ნუ ერთ-ერთი მინიმუმ პოლიტიკური მისი პარტნიორი აქეზებდა მას იმისთვის, რომ ეს ტელევიზია გამხდარიყო პოლიტიკური ინტერესების, კონკრეტული პოლიტიკური ინტერესების გამომხატველი. მაგრამ აქ ხაზი მინდა გაუსვა, რომ ეს იყო
ერთ-ერთი და მე ინფორმაცია მაქვს რომ ნაწილი მისი პოლიტიკური პარტნიორების ამის წინააღმდეგი იყვნენ და არიან ჩემი მოვა ამის დროს ამ ეტაპზე მე სხვა კომენტარის გაკეთება არ მინდა მაგრამ მე ამას აუცილებლად ვიტყვი იმიტომ რომ გარდა იმისა ხა რასაც ვლაპარაკობ მე მე კიდევ ბევრი მაქვს ვლაპარაკო და ასე ვთქვათ გარკვეული პერიოდის შემდეგ მაგასაც დავაკონკრეტებ რა თქმა უნდა და შესაბამისად ამის შემდეგ ჩვენი ურთიერთობა უკვე გადავიდა ამ რეჟიმში როდესაც მან უკვე მოითხოვა პირდაპირ რომ ბუნებრივია ეს ვერ მოხდებოდა ანუ ის რა ინტერესიც მათ ჰქონდათ რომ მაესტრო გამხდარიყო კონკრეტული პოლიტიკური ინტერესების გამომხატველი და ბუნებრივია გარდა იმ წინააღმდეგობებისა რომელიც მას ელის ბუნებრივია და ეს ასე ვთქვათ ამის მოქმედებებით ჩატარებული აქვს გარკვეული და დაეჯახა შიგნიდან მაგრამ პირველი წინააღმდეგობა ბუნებრივია სხვა ყველა წინააღმდეგობასთან ერთად ვიყავი მე ანუ მე უნდა იმისთვის რომ მას თავის მიზნები განეხორციელებინა და მის პარტნიორებს ამაში უწყავდა პირველ რიგში უნდა გავეთავისუფლებინე მე ბუნებრივია და მან ამისკენ დაიწყო მოქმედებები სცადა ეს პირველი როგორც მოგეხსენებათ კონტრაქტით არის როგორც წეღან თქვი რომ შეთანხმებით ხდება გენერალური დირექტორის დანიშნა მართველი კომპანიის მიერ მაესტროს დამფუძნებლებთან შესაბამისად, როდესაც მან ბუნებრივია დამოუკიდებლად ვერ გაათავისუფლა მაესტროს გენერალური დირექტორი და შესაბამისად სცადა, რომ უკვე გადაეკეტა ფინანსური წყაროები მაესტროსთვის იმისთვის, რომ გაეთავისუფლებინა გენერალური დირექტორი და შემდეგ განეხორციელებინა ის მიზნები, რა მიზნებიც დაისახეს მათ.